საზოგადოებრივ პოლიტიკური კვლევის აზერ გლობის ინსტიტუტთან არსებული კავკასიის ისტორიის ცენტრი წარმოადგენს. ნაწილი მესამე. მცირე გადაადგილების და მოპარული ეკლესიების ისტორია. პეტრე პირველის დროს რუსეთის იმპერიას სურდა კავკასიაში ჩამოსახლებულიყვნენ ქრისტიანები, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მხოლოდ სომხები ჩამოსახლდნენ. მაშინ, როდესაც დაპყრობილ იქნა ერევნის ციხე, როცა გაფორმდა თურქმანჩაის ხელშეკრულება, რუსი გენერალიტეტი მიმართავს ყველა ქრისტიანს, ასირიელებს, ალბანელებს, რომლებიც ცხოვრობდნენ სპარსეთში, ინიციატივით, რომ ისინი გადავიდნენ კავკასიაში საცხოვრებლად. მაგრამ იმპერატორის არმიის პოლკოვნიკი ლაზარევის და მაღალი რანგის სამხედრო პირების მხარდაჭერით მხოლოდ სომხური წარმოშობის მოსახლეობა იყო გადასახლებული. 1828 წელს დაიწყო ირანული ოლქიდან, კერძოდ კი მარაგიდან სომხების გადასახლება ერივანში, ნახჭევანში და ყარაბაღში. დღემდე სომხები გამოთქვამენ პრეტენზიას ამ ტერიტორიების მიმართ. ამ უძველესი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე სომხების გადმოსახლება აღნიშნულია იმპერიის არმიის პოლკოვნიკ ლაზარევის მიმართვაში. რუსეთის მონარქი აძლევს მსურველებს გადასახლების უსაფრთხო. შვიდობიან და ბედნიერ თავშესაფარს თავის სახელმწიფოში, ერივანში, ნახჩივანში და ყარაბაღში, სადაც თქვენ მოგინდებათ, თქვენ მიიღებთ მიწებს. 1978 წელს თავად სომხებმა აღმართეს ძეგლი ყარაბაღში მათი განსახლების 150 წლისთავისადმი პატივსაცემად, კერძოდ კი ერთ-ერთ სოფელში, რომელსაც მათ დაარქვეს მარაგა. შეხედეთ, ამ წარწერაში ნათქვამია მარაგა 150, ხოლო 10 წლის შემდეგ, როცა ადგილი ჰქონდა სეპარატისტულ მოძრაობას მთიანი ყარაბაღის ანექსიასთან დაკავშირებით, ძეგლმა დაუყოვნებლივ მიიღო სხვა სახე. წარწერა წაშლილია, რადგან ეს არის ნათელი მინიშნება იმისა, რომ სომხები აქ იყვნენ გადასახლებულები. სომხები, რომლებიც 1988 წელს ამ მიწების მიმართ პრეტენზიას გამოთქვამდნენ და სადაც ისინი დასახლდნენ 1828 წელს. ეკატერინეს მეფობის არქივებში ისევ არის თეთრი ლაქები. დოკუმენტურად დამტკიცებულია, რომ ეკატერინე მეორის დროს უნდა აღდგენილიყო არა სომხური სახელმწიფო, როგორც იძახიან სომხები, არამედ ალბანური სახელმწიფო, ალბანეთის უძველესი ქრისტიანული მართლმადიდებელი ეკლესია. გრიგორი პოტიომკინის პროექტში ნათქვამია: გამოიყენეთ სპარსეთის დაბნეულობა, დააკავეთ ბაქო, დერბენტი და სხვა მიწის ნაკვეთები, ამ ტერიტორიას უნდა დავარქვათ ალბანეთი. რუსეთის მართველებმა იცოდნენ სომხების სეპარატისტული პრეტენზიების შესახებ და ლოგიკურად ვერ დაუჭერდნენ მხარს სომხური სახელმწიფოს აღდგენას, რადგან იგი არასოდეს არ არსებობდა კავკასიაში. შესაბამისად, მათთვის უფრო ძვირფასი იყო ალბანეთი, თავისი სამოციქულო ქრისტიანული ტრადიციებით. ამავდროულად სომეხი ხალხის ისტორიაში ეს ფაქტი არის გაყალბებული და წარმოდგენილია, როგორც იმპერიული ხელისუფლების მცდელობა სომხეთის სახელმწიფოს აღდგენა, რათა ქრისტიანული მოსახლეობა გადასახლდეს კავკასიაში. მას შემდეგ, რაც მე-15 საუკუნეში ალბანეთის პატრიარქი და აზერბაიჯანის სახელმწიფოს მართველი კარაკონულუ ჯახან-შაჰი ნება დართეს სომეხ კათოლიკოს, რათა სომხური ეკლესია გადავიდეს კილიკიიდან ძველ ალბანურ ტერიტორიაზე, კერძოდ კი ეჩმიაძინში, სამხრეთ კავკასიაში დაიწყო სომხური კათოლიკური ეკლესიის ექსპანსიონისტური გეგმების განხორციელება. საქმე იმაშია, რომ სომხური ეკლესიის კათოლიკურმა ფრთამ, რომელიც დაარსდა მე-18 საუკუნეში რომის პაპის მხარდაჭერით, შეიმუშავა კავკასიაში ავტორიტეტული ალბანეთის კათოლიკური სასულიერო ინსტიტუტის განადგურების გეგმა. ბოროტი გეგმების განხორციელება დასუსტებული ალბანეთის განადგურებასთან დაკავშირებით. მან გააკეთა ფსონი რუსეთზე, რომელიც ახალი შემოსული იყო კავკასიაში და დაიწყო რეგიონში ახალი პოლიტიკის გატარება. ნიკოლოს პირველი ენდო სომხურ კათოლიკურ ეკლესიას და ჯერ კიდევ არ იცოდა, რომ მისი ქმედებები ემთხვევა მტრული ნიკოლაისათვის რომის კათოლიკური ეკლესიის მისწრაფებებს, რომლის მიზანი იყო რუსეთის ტერიტორიაზე სომხური კათოლიკური ეკლესიის განლაგება. ნიკოლოს პირველზე ლაპარაკის დროს უნდა აღნიშნოთ, რომ ფაქტიურად სომხების სასარგებლოდ მან გაანადგურა ალბანეთის ეკლესია, რომელსაც აქვს სამოციქულო წარმომავლობა. ეს იყო უძველესი ტაძარი არა მხოლოდ კავკასიაში, არამედ მთელ ქრისტიანულ სამყაროში. 1826 წელი რუსეთის ისტორიაში შევიდა, როგორც ნიკოლოს პირველის კორონაციის 10 წლისთავი და ამასთან დაკავშირებით გამოშვებული იყო სამახსოვრო ოქროს მონეტები და ასევე, როგორც თარიღი, როცა ხელმოწერილ იქნა
რესკრიპტი ალბანეთის ეკლესიის გაუქმებასთან დაკავშირებით. Და მაშინვე ყველა ალბანეთის ეკლესია გახდა სომხური. ალბანურ ენაზე წარწერების სომხური წარწერებით შეიცვალა. Ამდენად ალბანეთის ეკლესიის ნანგრევებზე გაძლიერდა სომხური ეკლესია, რომელიც მე-15 საუკუნემდე კავკასიაში არასოდეს არსებობდა. Სომხეთის წარმომადგენლები გამოიყენეს რუსეთის პოლიტიკური ამბიციების თავის სასარგებლოდ. Შედეგად, როცა ლაპარაკი მიდის კავკასიის შეერთებაზე რუსეთთან, ავტომატურად ეს განიხილება როგორც აზერბაიჯანელთა დისკრიმინაცია რუსეთის მხრიდან. ეს არის თეთრი ლაქა რუსეთის ისტორიაში, რომელიც დაზუსტებას მოითხოვს. Მესამე ნაწილის დასასრული.